შვენიერ კვირადილას და მინდა დავიწყოთ დღევანდელი ბლოგი. ჯერა რომ ძალიან ბევრი ადამიანი ეხლა შეხედავს ამ ვიდეო ლაივს, ბევრი მოგვიანებით ჩანაწერს უყურებს და ჩემი სურვილი იქნება, რომ აი ამ შვილებზე მინდა ვილაპარაკო რა, ამ ბატონების შვილებზე რა, ყმობაში რო აცხოვრებენ. ერს და ვინც მოგვიანებით ნახავს ამას, ან ვინც ახლა უყურებს, აუცილებლად გამოიწერეთ ეს ვიდეო არხი და YouTube არხი და გააზიარეთ აუცილებლად, იმიტომ ბევრმა უნდა ნახოს ამათ შესახებ სიმართლე. საქართველოში უჭირთ სიმართლის ლაპარაკი, იმიტომ რომ ეშინიათ, ხალხი ტერორში ყავთ, ესენი არიან ავტოკრატები, ჩაგდებული აქვთ ქვეყანაში მართვის ყველა სადავე და არ მოეწონებათ გინდა შვილს გაიგდებენ, გინდა ბიძაშვილს, გინდა ცოლს, გინდა დაკტოვებენ ყველაფრის გარეშე და რომ შეეკითხოთ დიდი დემოკრატები არიან და მაგისთვის ვარ, აგერ მე მაგენის ველაპარაკო პირში სიმართლე და სიმართლე ზამძიმე სათქმელი არის, მაგრამ უფრო მძიმე მოსასმენია მაგათთვის და ახლა იცით ხო, ნუ ყველამ ვიცით და ყველამ გავიგეთ ქართული ოცნება და ამათი ეგრეთ წოდებული ლიდერშიპი რას კადრულობს და რას აკეთებს. კი არ გავიგეთეთ, ჩვენ ტყავზე გავიარეთ ყველამ, ხო? ქურდები არიან ჩვეულებრივ სამოქალაქო საზოგადოების. სამოქალაქო საზოგადოების ცოტა ისე ხმამაღალი ნათქვამია ხალხის მათხოვრად ქცეული, გაღატაკებული ხალხის ქურდები არიან რა. და ნუ ვერ მოიძებნა ისეთი გარემო, რომელიც ყველაზე მთავარია რა, ერში რომ თვითკმარი იყოს იმისთვის გააჯანსაღოს პროცესი. რატო? იმიტომ რომ ქოცები არიან ქურდები, ხალხს პარავენ მომავალს. ხო და მე იმას კი არ ვამბობ, რომ უცხო ქვეყანამ გადაგვიწყვიტოს ჩვენ სამშობლოში რა გვინდა. არა. უბრალოდ ქოცები გაცდნენ ყველა ორბიტას ურთიერთობის რა, მართლწესრიგის და თუ რამე ხდება, ან მოხდება ქოცების მხრიდან ეს არასოდეს არ მოხდება, იმიტომ რომ ქვეყნისთვის და ხალხისთვის უკეთესი იყოს. არა, არასოდეს. ეს მოხდება მარტო იმიტომ, რომ ძალაუფლება დაიტოვონ ხელში. ბოლომდე ჩაეჭიდნონ ამ ძალაუფლებას და სამარეში წაიყვანონ დარჩენილი ერის ნაწილი, იმიტომ რომ 2.800.000 კაცია გაყრილი ქვეყნიდან. ზოგი ლტოლვილად, ზოგი მიგრანტად, ზოგი ქართველი ერის აბორიგენული ცხოვრება სოფლიოს ბურთზე, ისეთი სასტიკია, ხო? ერებს, რომლებსაც არ აქვს მიწა საცხოვრებლად, ხო? მათი ყოფა შეიძლება ესეთი მძიმე არ იყოს რა. აი ამ ყველაფრის გაანალიზება და ამ ყველაფრის წარმოდგენა რა, იმდენად რთულია, რომ მე ამ პროცესებს რო გადახარშავ, ხო, ამათ შვილებზე ლაპარაკი ქოცების ნარატივიდან რა, რო ამოვიდე და შვილებმა რა დაგიშავა, მე მინდა რომ ამათ ძალიან მოკლე თემით უპასუხო რა, არა იმიტომ რომ ვიღაცის დასანქცირება გამიხარდა ან ვიღაცის შვილის გამოგდება გამიხარდა, არანაირად კაცო, კაცი თუ სადმეა წასული ნათლდება, აგერ სურათი დაიდო ღარიბაშვილის და მისი შვილის და მაგას კიდე გამსჭი და ვილაპარაკებ მაგაზე, მაგრამ პრობლემა რაშია, იცით? ქართველებს აგერ რა მე-20 საუკუნეში სერიოზული მე ვიტყვი რომ ჩვენი ერვის ყოფისთვის მთავარი ბიბლიური კაცობა, ანუ ერის კაცობის ბიბლია დაიწერა დათათუთაშია, ხო? გასწორთ ხო ის ეპიზოდი, რა ქვია, თუ დაცალდაო ჯონჯოლია ღორიშვილსო, მისი 5 შვილის გაზდაო, რითი იქნებაო შვილი, მამაზე უკეთესიო, ასე რო ეუბნება ხუდელს თუთაშხია, რატო ეუბნება, იცი? იმიტომ კი არა ხარო მოსაკლავიო, რომ მემესროლიო, იმიტომ ხარო მოსაკლავიო ფულის გულისთვისო, კაცის მოკლა რო შეგიძლიაო და ამათ ფულის გულისთვის კაცისკერა ერის მოკვდინება აქვთ განზრახული. გამოვიდეთ ამ სიმართლიდან. აი ის პატარა წურბელები, ეხლა ვინც არიან, ხო მე მაგათ უძახი, ორ კატეგორიათ ამყავს ესენი დაყოფილი და ბოდიში ახლა ვისაც ნუ გინდათ ნუ მოусვენთ ამათ, მაგრამ მე ვამბობ მძიმე სიმართლე, ესენი არიან ბოზები და ამათი შვილები არიან ბოზის შვილები რა. ბოზის შვილები. იმიტომ რომ რეგენერაცია რაც მოდის ხელისუფლების და ვინც არის ახლა სათავეში, ხო? არავინ არ არის პატიოსანი, კაცი მოსული, არავინ არ არის მისი შრომით იდეოლოგიური საზრისით მოსული, ან ისეთი ადამიანი არ არის სათავეში ხელისუფლების მოსული, რომელიც მაგალითად იქნებოდა თავისი ოფლით, თავისი შრომით, თავისი პოლიტიკური მოღვაწეობით წარმოდგენილი და არჩეული ერის წინაშე. დაამხოს სრიად გამსახურდია, დაამხოს ხალხის მიერ არჩეული
ხელისუფლება, მის მერე მოდის შევარდნაძე დანიშნული რუსეთიდან და შევარდნაძის პუტჩისტურ ნარწყევში ამოფურთხებული ბოზიშვილები, სააკაშვილი და მისი დედა კგბ-ს ნომრიანი აგენტები და ბიძამისი კგბ-ს ოფიციალური სამხედრო პირი, რომელიც გეგმავდა კგბ-ის ინტერესში პოლიტიკურ ქმედებებს ჩვენი ქვეყნის და საზოგადოების წინააღმდეგ და ესეთი ტიპები რაღაცა ჩვეულებრივ არ იზრდებიან რა. თუ ვინმე წავიდა და ამერიკაში ისწავლა სააკაშვილმა, რო ისწავლა, როგორ ისწავლა? რატო სხვა ვერ ისწავლა? იმიტომ ვერ ისწავლა, არ ქონდა შესაძლებლობა და ინფორმაცია არ ქონდა, რომ ეს გეოპოლიტიკური დერჟავა, საბჭოთა კავშირი ირღვევა და ვიღაცას უნდა შეტენონ საკუთარი ნათესავი ახალი ბოზის გასაზრდელად. აი ეგ იყო სიმართლე, თუ რატო ვერ წევი და გელდრიხიეს, ფილტრიხიეს, ყურყლუპიეს, გვიშტიბიდან, ყუმის თავიდან, პირველ წყალდუბოდან უბრალო გლეხიშვილი რატო ვერ ისწავლა იმის შვილმა და შვილიში? იმიტომ ვერ ისწავლა, რომ იქ დარჩა იქ ყუმის თავში და გვიშტიბში კაცო. და სააკაშვილი გაგზავნა აგერ მისმა ბოზმა დედამ, ბოზმა ბიძამ, ბოზმა ბიძაშვილმა და მერე მოიყვანეს იქ ასწავლეს რა, ეს სოციოლოგიური მიმართულება. როგორ უნდა მოახდინო ფერადი რევოლუციები, როგორ უნდა იყო გამაჟღერებელი შემაშეფოთებელი ინფორმაციის, რა მოქმედებს საზოგადოების ცნობიერება. მარტო სააკაშვილზე არა მაქვს ლაპარაკი. სააკაშვილმა ამათთან შედარებით, და ხოცებთან მიმართებაში ის მერე გადაიქცა ტირანატურა. პირველ ეტაპზე აწყობდა საქართველოს გეოპოლიტიკურ განედად, რომ რაღაცის რესურსი ქონოდა ელემენტარული ბუტაფორიული, თიხის ფეხებზე მდგარი ორგანიზაცია რო ყოფილიყო და მისცეს დავალებები და შექმნეს გარკვეულწილად რაღაცა ორგანიზმი. და მერე გადაგვარდა რა თქმა უნდა, იმიტომ არ არის ახლა ეს ისეთი მოცემულობა სააკაშვილს გაეძლო ხელისუფლების იმისთვის, რა ქვია, ცდუნებისთვის. ისეთები გადაგვარებულან და ისეთები წაშლილან, მაგაზე ახლა სააკაშვილი რა მოსატანია რა. ვინ არის კობახიძე? ძალიან მარტივად გეტყვით, ხო? კობახიძის მამა არ იყო პუტჩისტი, კობახიძის წინაპარი არ იყო შევარდნაძის ტრაქში შემძვრალი, არ ახდენდა ეროვნული ხელისუფლების წინააღმდეგ გადატრიალებას თუ რა? რა თქმა უნდა იყო, ანუ აღმოჩნდა, რომ კობახიძეს არ ყოფილა ჩვეულებრივი კადრი, ხო? არ შეიძლება ადამიანს წამოგცდეს ის, მით უმეტეს პრემიერ-მინისტრს, პროფესორს, გერმანიის უნივერსიტეტის დამთავრებულს, ხაიმაინდე შლაინეს. ეგეთი რაღაცები, მე ეროვნული ცნობიერება არ ვიცი რა არის, კობახიძის სიტყვებს ციტირებ. მე ეროვნული ცნობიერება ეს რაღაცა საშიშად მიმაჩნია. აი ესა კობახიძის სიტყვები. და ის ბესელია დღეს რო გამოსულია და ხან ის პორნოვარსკვლავი ბესელია რა. რომელიც ხან სახეობად გადაიქცა, ხან იმად გადაიქცა, ხო? გვერდში უჯდა და მაშინ არ უთქვია არაფერი, მობრუნდი შენ რა ებს ლაპარაკობ? რას ქვია საშიშია ეროვნული ცნობიერება? ესენი არიან ყველა მოთამაშე. ვინ არის ნინო ლომჯარია? ნინო ლომჯარიას მამა შევარდნაძის დროს ამორწყეულ, ამოფურთხებულში, მათი იურისტი განის არასამთავრობო ორგანიზაციებთან ჩამჯდარი ტიპი შევარდნაძის დავალებით. მომუშავე როჟა, სულ გაყიდული და მოიყვანეს მერე ნინო ლომჯარია. ყველა, ვინც ხელისუფლებას იკავებს, ის ბოზიშვილები უკვე, ვინც პუტჩი გააკეთა, არიან კიდე დარჩენილი მმართველ რგოლში. მაგრამ ამ წუთას არიან ბოზიშვილიშვილები სათავეში და ესენი ამზადებენ კიდე მის შვილებს ერზე სამტროდ. ეს უნდა ითქვას, ესაა სიმართლე. და ეს ძალიან ძიმე სიმართლეა. თქვენი ჭირიმე, ძალიან ბევრს თხოვ რა. აქ მე არავის არ ვეპატიჟები, როგორც ასეთი ისეთ ადამიანს, რომელსაც არა აქვს შეგნებული რისთვის მოდის. ამიტომ შემთხვევითი ადამიანები, რომლებიც უსმენთ ამ სიმართლეს და გემძიმებათ ამ სიმართლის მოსმენა, ლექსიკის, ლოგიკის და უფრო ნარატივებია ესენი სუსის დავალებაა ეს გაკეთებული, რომ აი ეს აქვს სუსტი წერტილი ამას, რომ სიტყვავს და იკუთხარით რამე, აი ესეთ ნარატივს ჩიკებს, რას გეტყვით, იცით? გადართეთ ნანუკა შოუს, თქვენ უნდა უყუროთ ნანუკა შოუს. ან უნდა უყუროთ ნინი ბადურაშვილი, რომელიც გაიქცა იმიდან, რა ქვია, იმედის ტელევიზიიდან, რომ ხოცების გემი იძირებოდა და მერე რომ მობრუნდა უკან. და ნადირაძე რას ამბობს, გვარი აქვს რაღაცა რუსული, მაინდა-მაინც აღარ მახსოვს მაგის გვარი, ხო, ის რას ამბობს ტელევიზიაში, ვის ტრიკოს განიხილავენ და რომელი ჩანთა იყიდა ალექსანდრა პაიჭაძემ, იმას უნდა უყუროთ. თქვენ ასეთ რაღაცებს არ უნდა უყურებდეთ. ეს თქვენთვის ძალიან დიდი ფუფუნება, ესაა მაღალი ეშელონი, კლასი.
ესაა პოლიტიკური განხილვა, თქვენ აქ არ გესაქმებათ. მე არა ვარ სტანდარტული პირი მამუკა არეშიძისავით, დაგიჯდეთ ნახევრად ქოცი ვიყო, ნახევრად პროცი ვიყო, ნახევრად სამოქალაქო საზოგადოებას წარმოვადგენე და ასე შემდეგ რა. მე წარმოვადგენა სიმართლეს, აი ამ ფორმით. გინდა მოусმენ, ნუ არ გინდა წადი უყურე, რასაც გინდა რუსთავი ორს უყურე. ძალიან მაგარი გადაცემები გადის, გაყურებიებენ ხოცები როგორ ჭამენ, სვამენ, სამაგრო თვითონ დამალავენ მის გრეხებს. ერთი ადექით ჯიგრებო რა და შეხედეთ შაშკინს როგორი ბაითია გაშენებული. ან ნაციონალური მოძრაობის ქონება, ხელისუფლება რო შეიცვალა და ბეთქეს და ევროპაში მარტო თავდაცვის სამინისტროდან 50 მილიონი დოლარი გაიტანეს. დოლარი არა, ბოდიში ევრო. იმითი დაინტერესდით. ხო. და არ ვიცი ახლა როგორ გინდათ რომ რა ვიცი ეს ისეთი რაღაცაა გამოსავალს მე რომ მეკითხები კიდე გამოსავალი რაში მდგომარეობს კარგია ამის მოსმენა შეჩემისა ასეთ შეკითხვას როსვამ გამოსავალი რო რაში მდგომარეობს ხო მაგ ცხოვრობს საქართველოში და მე მეკითხები 5 წელიწადი გაწავედი გამოსავალი რაში მდგომარეობს ტრაკი როა რა გიწევია ერთხელ მაინც შენი ცხოვრების მანძილზე და შენ მეზობელს, მეგობარს, ახლობელს, გვერდში არ დადგომიხარ იმის გულისთვის, სამსახურიდან რო უსამართლოდ გამოვაგდე, რო გიხარია შენი მეგობრის ნათესავი ძმის, ცუდი და ოხერი. რო გიხარია, რომ იმაზე უკეთესი ხარ ყოველდღიურად, იმიტომ რომ შენ ვიღაცის უკანალში შემძვრა ინარჩუნებს სტაბილურობას და შენი ახლობელი გაუბედურებულია. აქა შენი არ გამოსავალი, შენი ყოფისა. ესაა ჩვენი ერის მანკიერი ფსიქოლოგია, ჭამა ერთმანეთის, ურთიერთჭამა ერთმანეთის. ახლა რაც შეეხება კოცების დასანქცირებას. მე კიდე ერთხელ ვიტყვი, კიდე გავიმეორებ ამას და ბევრი გამოვაკდა, აუ შენ გიხარია გაბოროტებული ტიპი ხარ და რაღაც რა მაბოროტებს თქვენ ჩემისებო. ცხოვრობ იმაზე უკეთესად ვიდრე საქართველოში ცხოვრობდი. არავინ არ მეკმუქრება, არავინ თავს არ მესხმის. დემოკრატიულ საზოგადოებაში ვტრიალებ, მაფასებენ, ვაფასებ. მუშაობ და პატიოსნად ცხოვრობ. რისი მიღწევად საქართველოში ფაქტიურად შეუძლებელია. პატიოსანი უბრალო ადამიანისთვის. მე ვარ გაბოროტებული? მე მტკივა. აი ტკივილით ნამდვილად მტკივა. და რა მტკივა აგიხსნი და გეტყვი აგერ მაგალითად რა. მტკივა ის რომ ჩემ სამშობლოში ვერ ჩამოვდივარ. მტკივა ის რომ მამა ჩემის საფლავზე გასული არა ვარ რაც გარდაიცვალა. მტკივა ის რომ შესაძ შობელი დამეღუპა იქ არ ვიყავი მის გვერდზე. მტკივა ის რომ ავად თუ კარგად ვიღაცისთვის შეიძლება არა, მაშინ შეიძლება იმაზე იდგა წითელხიძე გარბოდა ქვეყნიდან, მაგრამ ომი რო იყო ქვეყანაში, მე ფორმა მეცვა და ჩემი ქვეყნის გვერდზე ვიდექი და ოფიცერი ვიყავი მაშინ და ვასრულებდი ჩემს საბრძოლო ამოცანას ჩემი ქვეყნის წინ. და მიუხედავად ამისა სამოქალაქო გამოსვლებზე იქ ორგანიზაციულ ამბებზე რო არაფერი არ თქვა მე ასეულობით საპროტესტო აქციის მონაწილე ვარ და ათეულობით საპროტესტო აქციის ორგანიზატორი. გული მტკივა ამ ყველაფერზე რა. თორე იმაზე გული არ მტკივა. ნამდვილად რომ კოცები ჩემთან შემოვიდნენ ასე პირდაპირ და მანამდე ნაცები. ნაცების დროს სამჯერ გამომიშვეს შეერაღებული ძალები და სიმართლის თქმის გულისთვის და რეპრესია გამიკეთეს და უბედურება გადამატანეს. მართალ კაც როგორ არსად არა აქვს იმის საშუალება მართალ კაც რა რომ გაიხაროს რომ სიმართლის თქმის გულისთვის თქვენ დემოკრატიულ ქვეყანაში ბიჭო როგორ ვისჯებით ყველა და ახლა გადაუღეს ღარიბაშვილის შვილს და ესა რა ქვიაო სპორტ დარბაზიდანო გამოვიდაო და გადაუღესო და აქეთური და სპორტ დარბაზიდან გადავიდეო გადამიღეს კი არა რომ გამოვედი თავზე დამესხდნენ და კი რაღა მომკლეს ამდე დამოწმულმა კოცებმა და ეს ნაბიჯვარი 21 წლის ხო ბოზიშვილი რა ღარიბაშვილის შვილი იმაშვება რა ქვია დაცვით დადის იმაში სპორტ დარბაზში მაგარი რაღაცა რა გააკეთა ამნაირი 21 წლის კაცმა დაცვით რო დადის თუ ახლა ღარიბაშვილის მყავს ისეთი ვიღაცა რომ მაგის ოჯახი თავიდან ბოლომდე უნდა იყოს და რა გააკეთა ქვეყნისთვის რა გააკეთა მთელი თავისი ცხოვრება თამაშობენ ყველა ამ ბიძინა ივანიშვილის ფულის დასაცავად მე არ ვიცი ჩემო კარგებო წაიყვანოს ახლა მისი შვილი წაიყვანოს და ასწავლოს იმაში გაეხსნა აგერ
მომავალი რუსეთში და ასწავლოს ტაგანროგში და ასწავლოს იმაში ნიჟნი-ნოვგოროდში და იმაში ლომონოსოვში წაიყოლოს მაქსიმუმ. არ ეტყვიან უარს ნამდვილად რა. ამითი პირდაპირ ვიტყვი კი არ ვამცირებ მე. კი არ ვამცირებ მე იმას რომ რუსეთში განათლება არ მიიღება, ან ცუდი განათლება მიიღება. მე არანაირად არ ვამცირებ მაგათ. მე უბრალოდ იმ გეოპოლიტიკურ უბედურებაზე ვამბობ, ამათმა ბიჭო, სხვისი შვილები კი არა თავის შვილები არ დაინდვეს. ვერ მივიდნენ იმ ზომაზე, რომ რაღაცა დონეზე შეენარჩუნებიათ და შეენახათ ნეიტრალიტეტი. მთელი ერი წაიყვანეს სტიქიურ უბედურებაში და ეხლა აგერ მისი შვილები ამ დროს ზოგი რო ეძახით ჩამოვიდა საზაფხულო დასვენება და მოწყრულებო. როდის იყო, რომ დასვენება იყოს ეხლა საუნივერსიტეტო პროცესებში მიდის საგამოცდო პერიოდია. ან აგერა ევროპულ სკოლაში წაიყვანეთ, ან წაიყვანეთ ვასაძის წმინდა გიორგის სახელობის სკოლაში, სადაც რელიგიური მორალის და მართლმადიდებლური მორალის გარდა ყველაფერია. და ჯაღმაიძე დაუნიშნეთ სულიერ ლიდერად. უნდა გიხაროდეთ. თქვენ თუ მართლა ქვეყნის პატრიოტები ხართ, თქვენ თუ ქვეყნისთვის იბრძვით, თავგანწირული გმირები ხართ ქვეყნისთვის, თქვენ ეს უნდა გიხაროდეთ, რომ თქვენი შვილები მაგერ გეყოლებათ ახლოს. რატო არ გიხარიათ? არ დაგჭირდებათ ფულის გათეთრება ჩერეს პენსიონერი მამის ჯიბიდან ბიუჯეტში გადარიცხვა ჩარტერული რეისის საყიდლად. კაცო, ასწავლეთ აგერ ივანე ჯავახიშვილის უნივერსიტეტში. ცუდია, თესეუ, ყლესეუ ხო გაქვთ ამნაირი რაღაცეები და შეიყვანეთ იქ და დაუნიშნეთ ისეთი ისინი ლექტორები, რომლებიც პროტესტის ნიშნად აი ქალები რო არიან, ვიღაც თინაია ყოფილან, იფხავიან ახლა შეიხადა, ეგ მაგარი არისო და კიდე ხო ყავთ ისეთი ლექტორები, ლევან ბერძენიშვილი დანიშნეთ ლექტორად. ხო და კიდე ყავთ ისეთი მარჯვენა ხელზე რო წერს და რა ლიტერატორები, პოეტები, მწერლები, რომლებიც სექსუალურ ანალურ კავშირებზე წერენ და განათლეთ ასე თქვენი შვილები, რა ვიცი, აბა ახლა ასეა, ასეთი გზა გაქვთ თქვენ არჩეული და პატიოსანი კაცი შვილი და ქართველი და ღირსეული ადამიანი ვერასოდეს ვერ მიდიოდა იმ ამერიკის უნივერსიტეტებში და იმ საფრანგეთში და იმ გერმანიაში და ეს იყო რჩეულთა ხვედრი, კაცო. რჩეულთა ხვედრი. აბა, როგორ გგონიათ ახლა თქვენ 200 ევრო პენსია რო აქვს პენსიონერს და 600 ლარი და მაქსიმუმ 1000 ლარი თქვი საჯარო მუშაკს ამოხელეს კონდეს, როგორ შეიძლება რომ იმას ქნას, რა ქვია, წაიყვანოს თავისი შვილი გერმანიაში და ამერიკაში და იმაში სასწავლებლად და იქ დაასაქმოს და იქ შეინახოს და ეს არის რა კოსმიური შეუძლებლობლები. არ დაბრუნების წერტილია ქართული საზოგადოების. ვის ატყუებთ? აი, როგორ შეგიძლიათ, რომ ასეთი სიცრუით იცხოვროთ და აცხოვროთ მთელი ერი, კაცო? მე მივესალმები ასეთ მათი შვილების დაბრუნების. ის ყლეთევა ბერა ჩამოაგდეთ. ხო მაგარი ტიპია, მამამისის კუნთებით რო უსწორდებოდა თავის თანატოლებს. თავისი ხელით რო არ გაუცვია არასდროს თავისი თავი და დედის ღირსების დაცვაზე რო ლაპარაკობს. მთელი საქართველო აგინებს დედის პროჩს. მაგას ბიძინა ივანიშვილს და მის დედმამიშვილებს. და თუ მაგარი ტიპია დაუდგეს და ნებისმიერ როჟას ელაპარაკოს. იქ მთელი საქართველოს ხوار დახოცავთ თქვენ დედაატირებულებო. აი ეს არის რეალობა. თქვენმა შვილებმა მაქსიმუმ უნდა შეძლოს ტაგანროგში წასვლა. და კიდე ახლა ბევრი რო არ გამოვიდეს და რო არ თქვენი პოზიცია რო ვერ გავიგე რო ლაპარაკობთ ასე და ისე და. კიდე ერთხელ ვიტყვი, აი ჩემი მოტივი რა არის ამ საუბრების რა. როგორი უნდა ყოფილიყო დღევანდელი მდგომარეობა საქართველოში, ხო? რო არ ყოფილიყო მასობრივად გამოყენებული ომის პარტია, ომის ისენი, ესენი. როგორი უნდა ყოფილიყო მდგომარეობა? მე აგიხსნით როგორი უნდა ყოფილიყო რა. საქართველოს უნდა ყოლოდა ხელისუფლება, რომელიც შეინარჩუნებდა ოქროს ხაზს და ოქროს შვალეთს. და იცით როგორ ოქროს ხაზს და როგორ ოქროს შვალეთს შეინარჩუნებდა საქართველოს ხელისუფლება? აი ისეთ ოქროს ხაზს და ისეთ ოქროს შვალეთს შეინარჩუნებდა საქართველოს ხელისუფლება, რომ ამდღარიყო და არც ერთი მხარე არ გაეღიზიანებია, არც რუსეთი არ გაეღიზიანებია და არც ამერიკისგან არ ყოფილიყო ასეთი რადიკალური დამოკიდებულების ქვეშ. და სამაგეროდ რა მივიღეთ ჩვენ მივიღეთ აი ერთი
ნავიდან მეორეში გადაჯდომის უსაზარლესი დამოკიდებულება, მართლა ესეთი დამოკიდებულება მივიღეთ, ხო და შედეგი ამ პროცესის იქნება ძალიან მძიმე, იმიტომ რომ ჩვენ ვართ თიხის ფეხებზე მდგარი ხელისუფლება, ჩვენ არ აგვყავს ხელისუფლება, არ აგვაქვს ეკონომიკა, რეგიონში ვართ ყველაზე სუსტი სახელმწიფო და როგორ უნდა მომხდარიყო, ამისთვის არსებობს ზუსტად პოლიტიკა. ეს არის ხელოვნება ურთიერთობის და თანაცხოვრების. და როცა შენ რეგიონში პრობლემები გაქვს. ახლა რა გონია, იცი კონცეფცია ძალიან მარტივად აგიხსნით რა. წავიდნენ ერდოღანს დაელაპარაკე. ერდოღანს თავისი პოლიტიკური პრობლემები აქვს. მით უმეტეს, ახლა შევადარებ თურქულ მდგომარეობას გეოპოლიტიკურს, იმიტომ რომ თურქეთი არის ძალიან ძლიერი სახელმწიფო, ძალიან მძიმე სახელმწიფო, არის მრეწველი სახელმწიფო და ასე შემდეგ რა. ხო და წავიდნენ თურქეთში, ელაპარაკებიან იმას, რომ რომელიმე ქვეყანამ სანქცია თუ დაგვადო, აი შენ ხო გაბრაზებული ხარ ევროპაზე და ამერიკაზე და შენ მოგვაწოდე და შენ იმას ქენი და შენ ამას ქენი, გამიგე? აი ეს გააკეთეს ამათმა. ვითომ შეინახეს რაღაცა ბაზისი იმისი, რომ ხალხში თვითონ არ დაიწყოს სოციალური რევოლუცია. ურთიერთობა დაიკავეს ჩინეთთან, მაგრამ განსაზღვრული არ არის. ჩინეთი საჭიროების დროს რას მოაწვდის. ჩინეთში თუ რამის წარმოება ხდება ევროპული ქვეყნებისთვის, იქ იმხელა ხარისხი არის. მაგნაირ ხარისხს ჩვენ ქართველებს არასოდეს არ მოგცემენ, რო იცოდეთ რა. ეს არის ის რეალობა, რაშიდაც ჩვენ ვცხოვრობთ რა. ეს განსაზღვრული არ არის. რაღაცა ხიდი აუშენეს, გადასასვლელი, გადმოსასვლელი, ამას რისი ტრაკი აქვს. ჩინეთი არის სახელმწიფო, რომელსაც აქვს უძლიერესი გამოცდილება ხიდების მშენებლობაში და გაიარა კალაძემ და ჩიჩილაკამ და ბიჭო აღმშენებლობა მიდის ქვეყანაში. რა მიდის? როგორ შეიძლება ქვეყანაში აღმშენებლობა მიდიოდეს, როდესაც სახელმწიფოში არც ერთი მძიმე რეწველობის ობიექტი არ არის. რა ეს მძიმე რეწველობის ობიექტი? ტრუსიკს ვერ აწარმოებენ ეს დედამოწყნულები. ტუალეტის კახალს ვერ აკეთებენ და წყალს ვერ ასხამენ. და რასაც გისხამენ იმ ბორჯომს, იმას კიდე 10 ფასში გიყიდიან და ესეც იმიტომ კეთდება, რომ ექსპორტზე კიდე ვიღაცამ ემიგრანტმა წავიდეს და დალიოს იქ რა. ეგ არის სიმართლე. და მაგის ახლა მაგაში არ ჩავიზირები, იმიტომ რომ თავი ბოლო ბანკებს მიაქვს უზარმაზარი საპროცენტო გადასახადები საქართველოში, უზარმაზარი პრობლემები, უზარმაზარი ეს საზოგადოება და ხელისუფლება და სახელმწიფო არ არის საქართველოში მაცხოვრებელი ადამიანებისთვის თვითრეალიზირებული და შექმნილი. ეს ყველაფერი შექმნილი არის უცხოური საზოგადოებისთვის ან ბუფერული ზონისთვის, საიდანაც უნდა მოხდეს რაღაცა თემების აკუმულიზაცია. და მაგაზე ახლა პროსტო უბრალოდ არ წავალ სიღრმისეულად, იმიტომ რომ საქართველოს ყავს ხელისუფლება, საქართველოს ყავს მანკიერი საზოგადოება, მანკიერია ის საზოგადოება, რომელიც იწვევს ძალიან ცუდ არაჯანსაღ შეგრძნებებს და საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მიდის ჩვენი ეროვნული ცნობიერების საბოლოო დასამარებამდე. განათლებაზე არაფერს არ ვლაპარაკობ, საქართველოში განათლება არ მინდის ეროვნული საზოგადოებრივი ცნობიერებით. ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა. ჩამოიყვანოს ახლა ღარიბაშვილმა მისი შვილი და ასწავლოს მისი შვილი, აგერე ვინც ახავს განათლების მინისტრი იმის შედგენილი პროგრამით. მე მგონია საკმაოდ სამართლიანი მიდგომა არის, იმიტომ რომ ჯოხარ დუდაევმა, როდესაც ომი იყო ჩეჩნეთში, გერმანიიდან ჩამოიყვანა მისი შვილი და ომში დააყენა და ის შვილი მამასთან ერთად მოკლეს იქ იმ ომში რუსეთის წინააღმდეგ. აი ეს არის სიღრმისეული სიმართლე, რომლის დანახვაც ამათ არ უნდა და ეხლა თავს გვტენიან ეს ბოზები რა, რომ ბოზიშვილები გაგვისახούν წმინდანებად და მე საბოლოო ჯამში ალბათ როგორც ინანშვილმა და ტრაკფხან მოურავმა გააკეთა, ხატს დაწერენ, ხატს ბრჭყალებში, ღმერთო მაპატიე, მაგრამ ხო გააკეთეს ფაქტია და თავებს დაახატავენ და ღარიბაშვილი და მისი შვილი წამებულებად და ივანიშვილი იქნება ამათი მფარველი მაკურთხეველი ხელით რა. აი აქამდე მიდის ქვეყანა გადაგვარება, ხო, რეალური პოლიტიკური გარემოსია, გადაგვარება რეალური სულიერი მდგომარეობის, ერის სულიერი მდგომარეობის. ხო, დანარჩენი სად გადის, სადავართ და კიდე რამე გვეშველება. რა გვეშველება კი არა, ბიჭო.
კაცი უნდა გამოსულა, აჯანყება უნდა დაწყებულიყო ქვეყანაში, რეალურია სოციალური აჯანყება. ასეთი სოციალური უსამართლობის წინაშე ყველაფერი მეგობრებს და მხოლოდ ცუდი მტრეებს, კაცო, მტრები არის ჩვეულებრივი ხალხი აღქმული და მეგობრებად აღქმული ის, ვინც ქოცები არის, ესეა, ესეთი პოლიტიკა აქვს, ამათ სხვა მეტი პოლიტიკა არ გააჩნიათ. და რა შეფასება უნდა გავაკეთო? ვიღაცა გამოყლევებული დაჩი ბერაია, ჯერ შეხედე ტიპს. ეს კარგი ოქროს სიტყვა არის, ეს ასეთ ტერმინს რო ვხმარობ მაგის მიმართულებით, ეს არის რაღაცა საუკეთესო რა. ასეთ რაღაცას რო ვამბობ რა. შეხედეთ კაცს. ასეთ ადამიანს კურილკაში არ დააყენებს. ადამიანი. ვიღაცა გამოსირებული დაჩი ბერაია, მაზალო თურმე ამის შვილიც, ბიჭო, უცხოეთში არ სწავლობს, ამის დედა მოტყან. და რო შეეკითხო ეროვნულია და რო შეეკითხო გმირია და რო შეეკითხო იზორიას გაგრძელება, რო არის ეს იზორიას გაგრძელება. ამის დედა რომ მოვტყანა ამისი მე. რო შეჭამეს ქვეყანა. ამის შვილიც იქ სწავლობს. და უამრავ ადამიანს საქართველოში სტუდენტის სტატუსი აქვს შეჩერებული. ჯერ ერთი მოდი რეალურად რო ვილაპარაკოთ საქართველოს დიპლომით რა გინდა როქნა. საქართველოშივე ვერ იზამ ვერაფერს არა თუ უცხოეთში. არსად ჩვენი დიპლომი საქართველოს სახელმწიფო დიპლომი აღიარებული არ არის როგორც დიპლომი. იმითი ვერაფერს ვერ გააკეთებ. თუ შემდეგ რაღაცას ის არ გააკეთე და ასეთი დიპლომისთვის, სადაც ღარიბაშვილი შეიძლება ყორშიას ზარით გახდეს მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი. ასეთი დიპლომების გულისთვის იმაშვებიან, რა ქვია. იმასაც ამადლიან ხალხს და ამათი შვილები ნათლდებიან ამერიკაში, აგერ მაგალითად გახარია მისი შვილი საფრანგეთში ჩამოიყვანა 1.5 მილიონიან ევროთ სასახლე უყიდა და რა პრობლემაა, მე იყოს რა, წავიდეს რა. ქართველმა ერმა იკითხოს თუ არა. ის ფარატინა ფურცელიც თუ აიღო ქართველმა კაცმა, მე რა განგრძობა უნდა კონდეს. როგორია თქვენი მომავალი დასახული პრეზიდენტად გიზით, ევროპელი ტიპი ქალი, რაღაცა საფრანგეთის მოქალაქეა, ხო? ხო, აი რა შემოიტანა საქართველოში, რა განსაზღვრა, რომელი სოციალური გეგმა დადო, რომ საზოგადოება განვითარდეს. როგორია საფრანგეთში ყოფნა? აი მე ვერ გრძნობ ვერც ერთ ეტაპზე აქ, რომ სახელმწიფო გვერდში არ მიდგეს. სახელმწიფო შედგენილი საზოგადოების მიერ. ყველა ეტაპზე მით უმეტეს, როცა იწყებ ცხოვრებას, ისინი გიდგიან ყველაფერში. თქვენ მითხარით, მე ასპექტი, სადაც საქართველოში სახელმწიფო ხელს არ გიშლიდეს იმისთვის, რომ მოქალაქე შედგება ძლიერი იყო. და თუ არა ხარ შენ ბიძია ძლიერი მოქალაქე, როგორ გექნება ძლიერი ქვეყანა? ძლიერი საზოგადოება თუ არა ხარ, ძლიერი სახელმწიფო როგორ გექნება? რატო არ არსებობს საქართველოში, სადაც კაზრეთიდან ამოღებული ოქრო რუსეთში გადის და იყიდება და სხვადასხვა მადნეული კიდე სხვადასხვა ქვეყნებში გადის, რატო არ არსებობს საქართველოში მოქალაქეთა დახმარების სამინისტრო, რომელიც საარსებო მინიმუმამდე გასცემს თანხებს ბავშვებისთვის, მოხუცებისთვის, მთელი საზოგადოებისთვის, თუ მისი შემოსავლები არ უტოლდება საარსებო მინიმუმს. ძალიან მარტივი ის არის. კითხვა არის. საფრანგეთში ესეთი რაღაცა არსებობს. რა გამჭირვალობაზეა ლაპარაკი, ყველა ადამიანი აქ ავსებს თავის შემოსავლებს და არავინ არ მალავს. თუ არა გაქვს, იმასაც ავსებ. თუ გაქვს, მით უმეტეს. და იქ საქართველოში იზორიამ ეს არ მილიონების ქონება დააკლო არ შეიტანა მინისტრმა, თავდაცვის მინისტრი იყო ეს დედამოწყული მაშინ და უზარმაზარი სასახლე აიშენა 7 სართულიანი და ერთ სახლში თბილისში ვაკეში ირანის ელჩი ჰქონდა მიქერავებული თემა და მეორე აზერბაიჯანის ელჩი და მილიონების ქონება არ შეიტანა დეკლარაციაში და რო ვიყვერე და ვიწივლე 1000 ევრო ჯარიმა ძლივს გადაახტევია ეს ბიჭო. აქ რო ესეთი რაღაცა გააკეთო. მე არ ვიცი ამ დემოკრატიულ საზოგადოებაში ეთქვა წითელი მარკერით მოგნიშნავენ, რომ ვერასოდეს ხელისუფლება ვერ დაიკავო და საზოგადოებას ხელი არ შეუშალო რაღაცა თავის დადგენილი წესებით ცხოვრებაში. საიდან ჩავისახლეთ ასეთი ანტისახელმწიფოებრივი ორგანიზმები? და ეს
მართალი იქნება, რომ გახარიაშვილი უცხოეთში იყოს და მაგას სანქცია არ კონდეს და მარტო ღარიბაშვილის შვილს კონდეს სანქცია? ეს იქნება ნორმალური? ესენი კრებითობით უნდა მე არ ვიცი უცხო სახელმწიფო რას დაგიწესებს და რას არ დაგიწესებს. ქართველმა ერმა თუ არ დააწესა შიგნით სანქცია ამათ წინააღმდეგ, არაფერი არ გამოვა. ჩვენი გასაკეთებელია ეს არ მოვა აქ ჩვენთან უცხოელი და არ გვეტყვის რომ ქართველო აიცი რა შენი საომრის მაგივრად მე ვომობ ეხლა შენი საკეთებლის მაგივრად მე ვაკეთებ ეხლა და ასე შემდეგ. ჩვენი საკეთებელი თემა არის, ჩვენი მოსათხრელი, ჩვენ უნდა მოვთხაროთ. მე გამოვდივარ ამ პოლიტიკიდან, მე გამოვდივარ ამ რეალობიდან, მე გამოვდივარ ამ მდგომარეობიდან და ეხლა თუ ვინმეს უკეთესად მიგაჩნიათ, უკეთესი შეხედულებები გაგაჩნიათ, უკეთესი სივრცე გაქვთ რეალობის აღსაქმელად, გადახედეთ თქვენი შვილების ყოველდღიურ ცხოვრებას და გადახედეთ ღარიბაშვილის შვილის ყოველდღიურ ცხოვრებას რა. ღარიბაშვილმა იმის ტრაკი ქონდა მამამისის სახელზე 30000 ევროთ ბოინგი აეწია ჰაერში და თქვენ რო გითხრათ თქვენმა შვილმა შეიძლება გვიშტიბიდან წყალდუბომდე ვერ მიცეთ ფული ჩასასვლელად. ან მცხეთიდან თბილისში ვერ გაუშვათ. არ არის ეს სამართლიანი სახელმწიფო. მე არ ვამბობ დემოკრატიაზე საერთოდ არ ვლაპარაკობ რა. შემოიყვანეს ჩინეთი აი გეოპოლიტიკურ თემაზე კი არ ხვდი რა, იმიტომ კი არ შემოიყვანეს რომ ამათ ქვეყნის მომავლის განვითარება უნდათ. ესე იგი ამ პატარა ისედაც მართლა საომარ ველად ქცეულ ლელოს რა საქართველოს კიდე გეოპოლიტიკური სტაგნაციების და ძვრების რისკად ბიჭო იმეტებენ ეს დედაატირებულები რა. მართლა რა დავაშავეთ ამ ერმა 3 მილიონი საღადავართ უკვე. 2.800.000 კაცი განდევნილია. რა დავაშავეთ რომ ყოლოდა ისეთი პრეზიდენტი როგორიც არის ურუგვაის ყავდა ხოსე მუხიკა, ხო? რომელიც მართლა აი შეხედეთ თუ რავი ყველა ინფორმაცია ღიაა და მიგიწვდებათ ხელი და ნებისმიერ მომენტში და მუხიკას თავარი სიძლიერე რაში იყო იცი ის იყო დისიდენტი ის იყო იდეებისთვის მებრძოლი რაინდი და მარტო მისმა ქვეყანამ კი არა თელმა სოფლიომ შეიყვარა სოციალისტი იყო თავისი შეგნებით სოციალური გარემო ეს არის სწორი მოწყობა იმ შემთხვევაში თუ რაღაცა კომუნიზმის და ტირანიული მიდგომების მიმართ არ მიდის ყველაფერი დემოკრატიისა და სოციალიზმის სოციუმის ნაზავი ეს არის ყველაზე სწორი იდეოლოგია განვითარდეს საზოგადოება. აბა როგორ განვითარდა ჩინეთი ხო კომუნისტური სახელმწიფო სწორი იდეოლოგიის ნახვა არის საჭირო. არ შეიძლება მე რა მინდა იცი სიღრმისეულად კი არ შევდივარ იდეების განხილვაში, მაგრამ მე იმის თქმა მინდა რომ საქართველოს წიაღისეული საქართველოს სიმდიდრეები უნდა კონდეს საქართველოს. უნდა კონდეს საქართველოს. არ შეიძლება რომ რაც მისი საკუთრებაა, ერის საკუთრებაა რა, იყოს მიკერძოებული სხვაზე. არ შეიძლება რომ წაგვართვას ეს ყველაფერი ვიღაცამ რა. როგორც ამას ააქთეს, ამათ ააქთეს გაკეთებული. და მე რა აი ხო ახლა რას ეტყვის საინტერესო არის მაგალითად ბაიდენს ღარიბაშვილი ხო მიიწვია იქ სუფრაზე ხო ყავდა მიწვეული და ხო იმას ქნა რა ქვია აკეიფა და ალევია შამპანიური. ეხლა მისი შვილი ტრაქში პანჩურით რო არის იქედან წამოსული, ახლა რას იტყვის? მოსწონს ესეთი დამოკიდებულება? და კიდე მე რას მივესალმები, იცი? მე მივესალმები ძალიან დიდ რეალურ გამჭვირვალეობას. ესენი ხო იძახოდნენ რომ ამერიკა სტრატეგიული პარტნიორია ამერიკის გარეშე ვერა საქართველოს ბედი არ არის. აი როგორი ვიწრო ინტერესების გამო შეუძლიათ დათმონ სტრატეგიული მეგობრობა ძმობა, კალაძემ განაცხადა ხო გუშინ წინ რომ ისა რა ქვია. თურმე არ ყოფილაო ამერიკა მეგობარი მტერი ყოფილაო რა. და შეგვჭამა ამისმა ემან რა ქვია რო რაღაცა ვიღაცა ფეხბურთი უგორებია და თამაშობდა რა. ეგეც მყავდა ეხლა ეუსებიო და ეგეც მყავდა ისა სოკრატესი და ეგეც მყავდა ისეთი ტიპები რომლებმაც იდეის გულისთვის რაღაცეები აკეთეს რა.
ჩვეულებრივ რიგითი ტიპი იყო, რომელმაც დააგროვა ქონება მისი ფიზიკური ძალის ხარჯზე და გამოიყენა რა თქმა უნდა მისი სპორტული წარმატებები. მაგაზე ბევრად ნიჭიერი საზოგადოება ყოფილა საქართველოში, ბევრად განვითარებული საზოგადოება ყოფილა საქართველოში, მაგრამ რა, აი გეკითხებით რა, რა რისთვის მიგვიღწევია? ვერაფრისთვის ვერ მიუღწევია. დარჩენილან იქ ლოკალურად და ამას ჰქონდა განვითარების ის ნიჭი ტრაქში დრომისა მამამის შევარდნაძის ტიპებთან რომ მისი შვილის წარმატებები გაეტანა და ხა იმან მიაღწია, კი, ამას ვერ დამალავ. და ზოგადად ისე რაღაცნაირი წყეული ტიპია, ბიჭო, არ მინდა ხა მის მდგომარეობაზე ვილაპარაკო, მაგრამ ადამიანმა რომელმაც საკუთარ პოლიტიკურ ტრაკის თამაშს და საკუთარ კეთილდღეობას, საკუთარი ოჯახის წევრი შეწირე, ხო? და იცი ახლა პირდაპირ თუ არა ეს შენი წვლილით მოხდა, ის მძიმეა ესეთი კაცის ბედი რა. არანაირად არ ვლაპარაკობ ამაზე ირონიულად, საკუთარ ძმაზე გულისხმობ, რაც მოხდა და როგორც მოხდა. ხო და რა ვიცი ახლა, მე ვფიქრობ, რომ ჩვენიერი იმსახურებს სულ სხვანაირ მართლობას. ის კალაძეს რაც აქვს ცოდვები ჩადენილი, საკუთარ თავთან რო რჩება, ეთყობა თუ აქვს ინდისი შეაწუხებს მაინც და მისი სატარებელი ტვირთია ეს რა. და საზოგადოების წინაშე რასაც აშავებს, ახლა ეს აშავებს მაგაზე უნდა მოეთხოვოს ჩვეულებრივ რა. იმიტომ რომ არ შეიძლება ყველას ყველაფერი შერჩეს, არ შეიძლება ყველამ ჩათვალოს თავი, რომ აი ეს ნორმალურია, ეს მოვიდა, რამდენი წელიწადი უნდა იყოთ, ბიჭო, ამ ხელისუფლებაში? რამდენი წელიწადი უნდა დარჩეთ ამ ხელისუფლებაში? რამდენი წელი, უკვე რამდენი, კაი, ისინი იყვნენ 9 წელიწადი, იყვნენ. ახლა თქვენ ხართ, ხო, 12 წელი გავიდა უკვე. აი, რამდენი წელიწადი აპირებთ, რომელ წლამდე აპირებთ? მე ეთყობა, რომ დაბერდებით და თმებიგან ზანგაგით ჩაღარავდებათ და იმითი სახებავით ვეღარ გაიხებავთ, ვერც თმებს კობახიზისავით და ვერც წვერს კალაძესავით, მე ადგებით და იტყვით, რომ აგერ ჩვენი შვილები ნახევრად ამერიკაში განვითარდნენო, ნახევრად საქართველოშია, ორივე კულტურა იციანო და მოვლიან ეგენ რა იქნება მართლობაში დაუტოვებთ ეთყობა მაგას რა. ფეოდალიზმი მეტი კი არაფერ რომელ წელში გადავარდა საქართველოში ბატონყობა თქვენ დაატირებულებო. მე აქ კიდე ერთხელ ვიტყვი რა. საქართველოში ველოდები სერიოზულ დაპირისპირებას. საქართველოში საზოგადოება არის იმდენად დაპირისპირებული, გაღიზიანებული, ჩხუბისთვის მომზადებული და საომრად მოწესრიგებული რა. ოდიშ ვიხდი მე ახლა აქ ვერავის კომენტარებს ვერ ვკითხულობ და მინდა გამოვეხმაურო თავდასხმის ფაქტებს რა. ახალგაზრდებზე კი არა, ზოგადად საზოგადოებაში ორგანიზირებულ დაპირისპირებებს. აი ერთი ახალგაზრდა გალახეს ის მეორე, მე მესმის ახლა ეს განდონური ტელევიზიები როგორც ყვირიან, მაგრამ ზოგადად რა, როგორი რაღაცა არის, იცი? მოიმატა საზოგადოებაში აგრესიის ფონმა. და საზოგადოებაში არის სერიოზული განცდა იმისი, რომ ხვალ და ზეგ ეს ფაქტი შეიძლება გახდეს ჩვეულებრივი მოვლენა. და ზუსტად აი ამ უბედურებას მიყავს მთელი ერი სამოქალაქო ომამდე. როცა შენ გვერდზე დაინახავ რომ ვიღაცას ცემეს და გაჩუმდი, როცა უკვე ეს ფაქტი იმდენად ხშირია, რომ დღეში მაგალითად ორჯერ სამჯერ ჩვეულებრივ მოხდეს და როცა იცი რომ ამ ყველაფრის უკან სახელმწიფო დგას, აი ეს არის ჩვეულებრივი კრიზისი. ესაა კრიზისი უკვე შექმნილი და ეს იწვევს პირდაპირ გეტყვით იმას, რომ უკვე ომი რო დაიწყება ქვეყანაში, იტყვი რომ გამოსავალი სხვა მეტი არაფერი არ იყო. იმიტომ რომ აქამდე მივედით. მეტნაირად კი არ ხდება ეს ყველაფერი, ეს ჩვეულებრივ ყველაფერი კარგად იცის, ყველაფერი კარგად არის ორგანიზებული და ამისკენ მიყავთ ეს სიტუაცია, იმიტომ რომ არავის არ აწყობს ახლა საქართველოში შავი ზღვისთვის მეტის ომი რა. არ ჩვენი ტერიტორია იმდენად არ ჭირდებათ, როგორც ჭირდებათ შავი ზღვა. ეს არის ოქროს მარგალიტი გეოპოლიტიკურ რუკაზე და საქართველოს ტერიტორიის ნახევარზე მეტი არის ის ზღვა, რომელსაც ჩვენ სააგაშვილის დროს ხაზი გადავუსვევით, გავაუქმეთ სამხედრო ფლოტი და ასე შემდეგ. აი ეს ამისთვის მინდის ყველაფერი.
თურქეთის ინტერესში სამხრივად არის ეს შავი ზღვა, ქართველი კაცი ხამსიათებს ვეღარ იჭერს უკვე. ამერიკული ინტერესშიც არის, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს სტრატეგიული მიმართულება ნებისმიერ დროს შეტევა გააკეთოს რუსეთის ფედერაციაზე. ხო. და სხვა ირანის და სხვადასხვა ქვეყნების ინტერესში შედის ესენი, ვისაც აქვს საერთოდ იმის თავი გეოპოლიტიკური ძალები ამოძრაოს რა, მსოფლიოს რუკაზე. ხო და ახლა არ ვიცი შეხედეთ მოვლენებს, გეოპოლიტიკურ მოვლენებს, აგერ რუსეთმა კარიბის ზღვაში შეიყვანა ავიამზიდები და ეს იმას ნიშნავს, რომ მაშინ ხრუშჩოვის დროს რაც კეთდებოდა და სხვათა შორის იცით ხო, რომ ატომური იარაღი იქნა განთავსებული მაშინ რკინის პარდის ეპოქა და მთელი ამბები რაც იყო დაძაბულებული. ეხლა არ ვიცი მე უბრალოდ ჩვენ რა შეგვიძლია გავაკეთოთ აი კოცები როგორ ლაპარაკობენ იცი ამათ ტერმინს რო დააკვირდე ხრუშჩოვი რო ელაპარაკებოდა ამერიკას. ის ხრუშჩოვი იყო და იჭკვიანი იყო, შტერი იყო, ცუდი იყო, კაი თუ კაი იმის უკან იდგა საბჭოთა კავშირი და საბჭოთა არმია. და იმას ჰქონდა მაგისტრატები ამას ელაპარაკა, მაგრამ ამის უკან ვინ დგას ამ დამოყლებული კობახიძის უკან ტანკი როდეი დაიქოქოს იმაზე რა ქვია ჰანგარში შეიძლება რომ გამოვიდეს 500 მეტრი ვერ გაიაროს. როგორც ომის დროს იყო 2008 მერე. რა გააკეთეს ასეთი 2000 რა გადაიარაღება მოხდა, რა ილუზიებში აცხოვრებთ ბიჭო ხალხს. ხარიბაშვილი რომ მივიდოდა რაღაცა დელტას ბაზაზე და ეს შევქმენით, ის შევქმენით, ის შევქმენით, ის შევქმენით. მე არ ვიცი იქ ვინ რა გააკეთა, გულახდილად გეუბნები, მაგრამ საქართველოს არ არის იარაღის მწარმოებელი ქვეყანა, რომ რეგიონში თუნდაც თავდაცვის უზრუნველყოფა გააკეთოს დარჩენი არაოკუპირებულ ტერიტორიაზე. ფიცი მწარმს და ბოლო მაკვირვებს რო არის ნათქვამი, ხო? თქვენზე არის მაგი ნათქვამი და თქვენზე არის, აბა სხვაზე კი არ არის მაგი ნათქვამი. თქვენზე არის ზუსტად მაგი ნათქვამი. სხვა წამოვა და დაიწყება აქ იმის თემა რო ასე და ისე და ისე და ისე. რეალურად როგორ არის? შენ თუ ძლიერი სახელმწიფო, ამათ ხო თიხის ფეხებზე უდგათ ეს კოცებს ყველაფერი რა. მე პატარა ხანში შეხედავთ ჩვენ ყველანი დავინახავთ ამერიკის წიხლი ვისაც დაადგება თავზე და შეიზღუდება მათი ეკონომიკური კეთილდღეობები, როგორ დაიწყებენ ესენი კივილს. როგორ დაიწყება ამათი ტრაკის თამაშები, აგერ ვიღაცას იქ სახლს ჩამოართმევენ სანქციებში იქნება. აგერ ვიღაცას რაღაცის უფლებას აუკრძალავენ და ასე შემდეგ. და უცებ ატირდებიან ესენი. ახლა როგორი საპასუხო რეაქცია არის, იცით წასული? აი როგორ გეტყვით, აგერ ძალიან მარტივად აგიხსნით. ქოცობა რთულია, მაგრამ სავალდებულო. აი ქართველობა რთულია, მაგრამ სავალდებულო. აი ესეთი ნარატივს ავრცელებენ ესენი თავის ჩატებში და თავის იმაში რა. აი ეს არის რეალობა. წარე რეალობა. ახლა ჩემო კარგებო, ჩემო ბედნიერებო, ჩემო წარმატებულებო, ჩემო საყვარლებო, შეხედეთ იმ რეალობას, რა მდგომარეობაში აღმოჩნდებიან ეგენი პატარა ხანი რა. და აღმოაჩენენ ამ ხალხს რა, ტალონებით რო რიგდებოდა ქვეყანაში პური, აი შეიძლება ის დრო დადგეს საქართველოში და დაბრუნდეს საქართველოში. ახალგაზრდა თაობას მაგი არ ახსოვს. ვინც მით უმეტეს 2008 წლის მერე დაიბადა და დღეს უკვე 12 წლის ბავშვია და ბევრი იყო, ვინც მაშინ ბავშვი იყო და ცნობიერებაში არ იყო, წამოეწია ასაკი და დრო. მაგრამ ვისაც გვახსოვს ეს ყველაფერი, როგორი იყო ცხოვრება მაშინ და როგორ ტანჯულობდით ადამიანები და წვალობდით. ამას ფიქრი უნდა. ქვეყანა იმ მდგომარეობაში არ დააბრუნო. ნუ მისცემთ ბიძინა ივანიშვილს იმის უფლებას გადაგაყოლოთ თავიანთ ბიზნეს ინტერესებს. ნუ მისცემთ ამის უფლებას. დარჩენილი არის ძალიან ცოტა იმისთვის, რომ სოფლიომ შეიცვალოს თავისი საზღვრები. ეს აუცილებლად მოხდება.
იმიტომ რომ მიდის ახალი გეოპოლიტიკური გადანაწილება. მე მეშინია გულახდილად გეტყვით, რომ ჩვენ ამ ქაოსში ქოცებმა არ გაგვახვიონ აი საზიზღარი ცეცხლის ალში. ხო იძახიან იმას, რომ აი ჩვენ ისეთი ხელისუფლება ვართ, რა დროსაც ომი არ მომხდარა, ყველა ხელისუფლების დროს ომი მოხდა. ამათ დროს ომი თუ მოხდება, ისეთი ომი მოხდება, შეიძლება სახლის საძირკვლები აღარ დარჩეს საქართველოში. აი ისეთი უბედურებისგან მიყავთ ქვეყანა. და დღეს რო არის პოლარიზებული საზოგადოება და გაყოფილი, არც შევარდნაძის დროს არ ყოფილა, მით უმეტეს არც გამსახურდიას დროს არ ყოფილა და არც სააკაშვილის დროს არ ყოფილა ესეთი გაღიზიანებული, ერთმანეთზე გაბოროტებული და ერთმანეთის დატაკების სურვილში მცხოვრები საზოგადოება. იმიტომ რომ საქართველოში მაგარი პროგრამა ჩატარდა ზიზღს პლუს ომის და ეს პროცესი არის უკვე დამასრულებელ ეტაპზე. აი ეს არის რეალობა. არავის ცემას და არავის პირად რაღაცა სისხლს არ ვეხები, მე ვლაპარაკობ იმაზე, რომ ყველა ხელისუფლებაში მყოფმა ძალამ საქართველოს მოსახლეობას რაც დაუტოვა, ეს არის გაღიზიანება, საკუთარ ინტერესებში დამონება და აი ეს რა ქვია, თორიების კასრში რო ვირთხას ბოლოს ჩაუგდებენ ტყავს ტყავიო სუნიანია, არომატულია, მაგრამ საჭმელად რთულიაო და ხოცავენო იმ ტყავის გულისთვის ერთმანეთს, აი ესეთი საზოგადოება შექმნა შევარდნაძიდან მოყოლებული ბიძინა ივანიშვილით დამთავრებული დღეს ამ რეალობამ საქართველოში. აი ამის თქვა მინდა მე ძიმედ სათქმელად, მაგრამ რეალურ ყოფად ეს მოგვეცა ჩვენ და ამ რეალურ ყოფად მივიღეთ ეს რეალობა, გინდა ჩვენი დუმილით, გინდა ჩვენი სიჩუმით, გინდა ჩვენი ყოფით და რითიც გინდა ამას ის დაარქვი რა. ერთ მშვენიერ დღეს მე არ ვიცი რა იქნება მთავარი მოტივი იმისთვის, რომ საქართველოში გავარდეს, არა ამას ისეთივე როგორ უსახური მიზეზი ექნება, როგორც მაგალითად ახლა ეგრეთ წოდებული კანონის თემაზე დავას, რასაც საქართველოს საერთოდ არსი არ აქვს და რეალურად ეს პროცესები მაგის გულისთვის არ დაწყებულა. აი ეს არის და იარაღი საქართველოში არის მიწაში დაფლული და დამარხული, აი ამაზე ახლა თავი არ მოიტყოთ, მაშინ 2008 წელს ომი რო დაიწყო, სააკაშვილმა თავისი ეგრეთ წოდებული ზონდერ ბრიგადებით უზარმაზარი ის ჩაფლო იარაღი მაშინ მიწაში და დააბრალა მერე იმას, რომ რუსებმა წაიღეს. ომი ყველაფერს ჩამოწერს, აი ესეთი თემით სერიოზული უბედურება ჩაატარა პროგრამა. და ვინც თქვით, რომ ეგ იარაღი რუსებს არ ქონდათ წაღებული მაშინ და დაგაბნეული იყო ჩვენთვის გაუკროველი მოტივები და როგორია იმ ბაზაზე რომ მსახურობდა, სანამ რუსი შევიდა და მანამდე იარაღი რო დაიკარგა რა. სენაკის ბაზას ვამბობ. ხო? მაგაზე ლამის ქვეყნის მოღალატედ გამოგვაცხადეს ხალხი გაიოზმოსეშვილი და იმის გულისთვის დაიჭირეს იმაში რა ქვია ტანკები მილიონების ქონება და ჯარისკაცების სიცოცხლე რატო გადაარჩინეო და იარაღი კიდე. ძალიან სერიოზული პროგრამებია ჩატარებული იმისთვის, რომ თუ საქართველოში დაჭირდათ ატეხონ ძმათამკვლელი ომი. ამას ნუ დავმალავთ ჩვენ, შევხედოთ ამ რეალობას. თვალებში არც ერთი ტელევიზია ამაზე არ ლაპარაკობს. დაჩი ბერას დონეზეა დასული საქართველოს ალაყავს საქართველოს პარლამენტი. და დებილი დაჩი ბერაია შვილიც იქ უსხოეთში ყოფილა წასული სასწავლებლად კაც. ცნობიერების თავისუფლებაზე და შემწყნარებლობაზე და იმაზე დაიწყება კიდე ლაპარაკი და ვიცი ძმაო ბევრი განსხვავებული აზრი იწერება სამწუხაროდ ახლა მე ყველაფერს ვერ უყურებ, ვერ იმავშვები, მაგრამ მოგვიანებით ამ ყველაფერს უპასუხებ, იმიტომ რომ ახლა მაგის საშუალება ამ ეტაპზე არ მაქვს, რომ ამდენ შეკითხვას უპასუხოთ, შემოგარგებო. თქვენ შეგიძლიათ დასვათ შეკითხვები და მე ერთ დღეს ჩავწერ ამას.
ჩავწერ მაგაზე პასუხებს რა ვიცი ესე იქნება ასეთი მიდგომა დავაყენოთ ჩვენ ამ პროცესების მიმართ ახლა რაც შეეხება ჩემი ვიდეო ბლოგის დასკვნით ნაწილში მინდა გამოვეხმაურო იმედის ტელევიზიის ქმედებებს რა სანამდე და როცა იქნება დარწმუნებული ვარ რა გაირჩევა ეს უახლოესი ისტორია ჩვენი ყოფის თქვენ სათითაოდ მოიძებნებით რა ქართველი ერის კისერზე ხუნდების დამდები ნაძირლები მოიძებნებით და მოგეთხოვებათ თქვენ შვილებამდე მოგეთხოვებათ და თქვენ შვილიშვილებამდე მოგეთხოვებათ თქვენ უსინდისოებო იმედის ტელევიზიაში დღეს მუშაობს ყველაზე დიდი მოღალატეები ჩვენი ერის ახლა ეს პრონაცულ ტელევიზიებზე არაფერს არ ვლაპარაკობ იმიტომ რომ ეგენი ყველამ ვიცით ვინ არის რა მაგრამ ესენი რასაც აკეთებენ ესენი როგორც ლესავენ სიმართლეს და რო გაჯერებენ რომ წარმატებულია ყველაფერი მიუხედავად იმისა რომ ნეხში ასეთი საზოგადოებისთვის ძირგამომთხრელი პიროვნებები ჩვენს ისტორიაში ორჯონიკიძე არ ყოფილა მე მგონი რა და პროპაგანდონებს სუსის ქვედანაყოფს რომელიც ტონა ფულს იღებს რეკლამაციების ჩემი აზრით მარტო აი ამ გნიდებს კი არ უნდა დაეწესოთ ისინი რა ქვია სანქციები და მაგაზე უმუშაობ რომ წერილები დავაგზავნო ორგანიზაციის სახელით გინდა ამერიკის შეერთებული შტატები იქნება გინდა ნებისმიერ დემოკრატიული საზოგადოების მმართველი რგოლი ევროპარლამენტიდან დამთავრებული აი ამ ნინი ბადურაშვილებმა ამ ქოცებმა ამ ანრი ჯოხაძეებმა და ამ არსებებმა მოღალატეებმა ხო ვერ შეძლონ საქართველოსთან გამოსვლა და დარჩნენ იქ კაცო დარჩნენ და უტარონ ის კონცერტები ბიძინა ივანიშვილის შვილებს ცოლებს ქოცების ახლობლებს უტანონ ის ღამის შოუები და ასე შემდეგ ეს უნდა განხორციელდეს ეს თუ არ განხორციელდა ხო რეჟიმი თავიდან ბოლომდე თუ არ იქნა ხუნდებდადებული თავის მოქმედების არეალში ჩვენ არაფერი არასოდეს არ გვეშველება მაშინ დავრჩებით აი როგორ იცი აი იმას ეს უნდა და ამას ეს უნდა ქართველმა ერმა უნდა გააკეთოს დეკლარირება თავისი მდგომარეობის და მოთხოვოს მსოფლიო საზოგადოებას ცივილურ საზოგადოებას დახმარება რა გამოსავალს მე ვერ ხედავ საქართველოში უნდა შეიქმნას წინააღმდეგობის მოძრაობები და ამ წინააღმდეგობის მოძრაობებში უნდა იყოს იმ პირთა სია რომლებსაც ამ მოძრაობასთან არ ექნება არანაირი კავშირი გამომდინარე თავისი წარსულიდან ეს უნდა დეკლარირდეს უნდა იყავდეს ამ მოძრაობას თავისი მართვის კომიტეტი განსაზღვროს მოქმედების არეალი განსაზღვროს მოქმედების არეალი და დაიწყოს მოქმედება ქვეყნის განთავისუფლებისთვის ეს უნდა იყოს პერმანენტული აქციები, ეს უნდა იყოს გაფიცვები, ეს უნდა იყოს გამოსვლები და ისეთი ორგანიზებული სირცხვილის კორიდორები კი არა, ნაცები რო უკეთებენ ქოცებს და ქოცების ოჯახის წევრებს. ისეთი ორგანიზებული საპროტესტო კორიდორები უნდა იყოს, რომ ნაცების და ქოცების შვილებს, ცოლებს, ამ მანკიერ ტიპებს საერთოდ ქვეყანაში ცხოვრების სურვილი აღარ უნდა გაუჩნდეთ. ამ შემთხვევაში შეიცვლება რეალობა, სადაც საზოგადოება, რომელსაც მონობაში ამყოფებენ, არ იქნება მისი მონა და დისკომფორტი ექნებათ არსებობის. ღარიბაშვილის შვილი დაცვისთაც ვერ უნდა დადიოდეს იმ სპორტ დარბაზებში და იმაში. ამათ პრობლემა კი არა აქვს, რომ
სახში იყიდონ ესენი. სავარჯიშოები და ივარჯიშო. არა, ამათ უნდათ ბოლოს უჩნდებათ სრული სოციალური თანაცხოვრების. აი ამის საშუალება არ უნდა მისცეს ქართველმა ერმა. საშუალება ბრუტალურად კი არა, მორალურად არ უნდა მისცეს საშუალება. და როდესაც ანუ ამას მივაღწევთ, მიზანი მიღწეულია, იმიტომ ვერც ერთი ტირანი სინამდვილეში ვერ უძლებს ასეთი დატვირთვას. ვერც ერთი ტირანი ვერ ეგუება აი ესეთი სოციალური ჰაერის შეზღუდვას. აი მე ამას ვერ უყურებ. არა და მინდა რომ მე ამას ვხედავდე ყოველდღიურად, რომ ჩვენ ამას მივაღწიეთ. ჩვენ შევკარით ის ერთობა და ჩვენ შევკარით ის თანხმობა და სადაც ახლა უყურებ რომ ყველა აქციაზე, ყველა იმაზე ნაციონალური მოძრაობაა წამოწეული, რაც შემყლეთ მინდა ბიჭო ნანუკა ჟორჟოლიანის ნაყიდი ხაჭაპური, როცა ჩემი ქვეყნის გადარჩენაზე არის ლაბარაკი რა. დედამისის ტრაქში არ უნდა გავთხარო ეს ნანულა ჟორჟოლიანი იქნება თუ სხვა ეგრეთ წოდებული მოხოდილი ქოცი, რომელიც კიდეც ცდილობს ჩემი მისი პოლიტიკური ინტერესებში გამომიყვანოს რა და გამომიყენოს რა. მე ამისთვის ბრძოლობ, მე ამისთვის ვშრომობ, მე ამისთვის მინდა ის წარმატება, რომ მე არ დაუშვა. მე არ მივცი არავის საშუალება ჩემი გამოყენების და თუ ისე ვის დამემართა, რაც მჭირდა 9 წლის უკან თუ 12 წლის უკან შესაკრებთა გადაადგილებით რამე არსებითი ჯამი შეიცვლება? და ჩამდგრები აქედან, ეგენი ხაჭაპურს და ლობიანს ყიდულობენ და იქეთ იმედის ტელევიზია აშუქებს ნარკომანები როგორ მოდიან აქციაზე და ეგენი ძველი ბიჭებით ანგაჟირებენ და მარაზმის ანახავი რა და როგორი მძიმეა რა უყუროს ქართველ ემიგრანტისთვის როგორი ძნელია უყუროს იმას რომ როგონია საღაცა რომ აინც მის ენაზე რო ლაპარაკობენ ის საქართველოს რო გაღწნილებაში ასე მონდანგავებული გათახსირებული და ჩაძირული მიდის და ხდება რა უკანასკნელ იმედსაც რო უკლავენ მართლა ამ საზოგადოებას იმედის ტელევიზია იმედს არ ქმნის იმედის ტელევიზია არის ბოროტების ორგანიზაცია და ამათი ბრძოლები აი იწვევს იმ 2 მილიონი 800,000 კაცის ცნობიერების მოსპობას რომელიც განდევნილი იქნა ქვეყნიდან იმედსაც უკლავენ უკანასკნელი იმედსაც სამშობლოში დაბრუნების ქართველ კაცს რა ოღონდ აქ არ ჩამოხვიდეთ და სადაც ახართ იქ იყავით და იქ გზავნეთ და იქ გვარჩინეთ და იქ ოღონდ აქ არ დაბრუნდეთ რა აქ თქვენთვის ადგილი არ არის ბოლოს ეთყობა ჩამოასახლებენ რა ჩინეთის ერთ-ერთ სოფელს 12-13-15 მილიონი ცხოვრობს იქაც პრობლემა კი არა საქართველოს ტერიტორიაზე დაიტავს ამას და დაჯდებიან სათავეში და მართავენ ამას და ექნება ჩინური მმართველობა აი სოციალური არა ოღონ რა ტირანიული და ეს იქნება და ეგ იქნება რა აი ესე იქნება რა აი აქეთკენ მიდის ეს პროცესები და აქეთკენ მიდის ეს ყველაფერი და ნუ საბოლოო ჯამში მივიღებთ იმ შედეგს რაც მოგივა დავითაო ყველა შენი თავითაო რო არ ნათქვა მტყული კი არ არის კაცი ნათქვა ვინც უყურებდა ამ ვიდეო ბლოგს ვინც ხედავდით ამას ვინც ვისაც გქონდათ იმის განცდა რომ ამ ვიდეო ლაივიდან სიმართლე იყო ნათქვამი ხო გამოიწერეთ კიდევ ერთხელ ხელგეუბნებით ეს სოციალური არხი YouTube არხი ჩემი არხი და გააზიარეთ უფრო გამოიწერეთ ეს არხი რაც უფრო ბევრი გამოიწერს ბევრი მოусმენს სიმართლეს მით უფრო დამარცხდებიან ქოცები და სხვადასხვა ტირანები რა მათთან ერთად მით უფრო მიეწოდება ხალხს სიმართლე მით უფრო მომწიფდება მის გონებაში აზრი რომ გადარჩენის კომიტეტი ამ ქვეყანაში რა შესაქმნელია და ეს საზოგადოება და ეს მოძრაობა დასაწყებია გადარჩენისთვის რა და უნდა მოხდეს ზუსტად ეს იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა ქართველ კაცს ქართველერს ქართულ საზოგადოებას არ გააჩნია აი ეს არის ჩვენი ყოფა ამიტომ შემომიერთდით გავაძლიეროთ ერთმანეთი გქონდეს ჩვენ იმის განცდა რომ ჩვენ ერთმანეთის გვერდზე ვდგავართ ხელისუფლების გარეშე რაღაცა ქვეანგარების გარეშე ვიყოთ ერთმანეთთან და გქონდეს ერთმანეთის სიყვარული და არა ხელისუფლების სიყვარული და არა მთავრობის სიყვარული ის რელიგიურადაც და მართლმადიდებლური მორალით ის დაგმობილი არის რომ
ხელისუფლების მოყვარული იყოს კაცი. კაცი არ უნდა იყოს ხელისუფლების და ძალაუფლების მოყვარული. არა, მაგით სოდო არის. უფალთანაც და კაცთანაც. კაცს უნდა უყვარდეს, ადამიანს უნდა უყვარდეს ადამიანი. უნდა უყვარდეს არა ისეთი გაგებით, ისეთი გაღწმილი გაგებით, არამედ სიყვარული უნდა კონდეს მოყვასის. აი ამის თქმა მინდოდა მე სულად. დანარჩენი ახლა ნებისმიერი თქვენგანის გადასაწყვეტია იქნებით იცხოვრებთ სიზღში თუ იქნებით სიყვარულში რა. მაგ არჩევანს კაცი აკეთებს ღმერთმა მისცა მას თავისუფალი ბუნება. მაგაში ვერც ერთი ხელისუფლება და ვერც ერთი მთავრობა ვერ ჩაგერებათ. შენ ან მიიღებ ცუც, ან არ მიიღებ ბოროტს.